ჩვენ ინვესტ in Georgia-სთან ერთად გვქონდა ორი ძალიან ნაყოფიერი დღე. ჩვენ უმასპინძლეთ საერთაშორისო ინვესტორებს ჩვენს დედაქალაქში. ზოგადად არის ძალიან კარგი ტრენდი, ანუ საერთაშორისო გაყიდვები ჩვენს პროექტებში სტაბილურად იზრდება წლიდან წლამდე, რაც მიუთითებს იმას, რომ საერთაშორისო ინვესტორების მხრიდან უფრო მზარდი და უფრო მეტი ინტერესი არის საქართველოში უძრავი ქონების ინვესტირების მიმართ, რაც პირველ რიგში, რა თქმა უნდა, განპირობებულია იქიდან, რომ სამშენებლო ხარისხი ზოგადად ჩვენს პროექტებში უკვე აკმაყოფილებს მათ მოთხოვნებს. გუშინდელი დღე დაითმო პროექტების პრეზენტაციას, დღეს კი უკვე მათთან ერთად მოვინახულეთ პროექტი ჰისნი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პროექტი ჩვენს დედაქალაქში. ასევე პროექტი საკენი, სადაც ახლა ვიმყოფებით, ეს არის პროექტი, რომელიც დასრულდება წელს და იქნება ასევე ერთ-ერთი გამორჩეული პროექტი არა მხოლოდ საბურთალოზე, არამედ ჩვენს დედაქალაქში.